ოფიციალურად GFC 18-ის ოფიციალური აწონვების ცერემონიალზე. Sanam უშუალოდ ყვალინდელი საღამოს მონაწილეებს გაგაცნობთ, წარმოგიდგენთ ჩვენს სპონსორებსა და მხარდამჭერებს. Generaluri sponsoria Europa Beti. Sponsorebi Khalak Tbilisis Meria da Vitamini G. Afati mkhardamjerebi Sakartvelos Kulturis, Sportisa da Akhalgazordobis Saministro. Sakartvelos Shereuli Sabrzolo Khelonebebis Erovnuli Federatsia. Victoria Security. Matrix Fitnessi da განსაკუთრებული მადლობა მინდა თქვენთან ერთად გადავუხადო საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციისა და GFC-ს პრეზიდენტს ბატონ გიორგი კაბულაშვილს. Ვივე ზამბოთ. Ბაშასე. Პირველი წვლილი ქვემძიმე წონითი კატეგორია ლურჯი კუთხე მებრძოლი საქართველოდან დავით ასლამაზიშვილი. ზონა 93 კილოგრამი. Წითელი კუთხე მებრძოლი საქართველოდან მუხრან ნარსავიძე. ზონა 93 კილოგრამი. Ორი კატეგორია ლურჯი კუთხე მებრძოლი ავღანეთიდან აბდულ ფაჰად აჰმადი. ზონა 65 კილოგრამი და 800 გრამი. საქართველოდან ილია ქარუხნიშვილი. ზონა 65 კილოგრამი და 800 გრამი. ორი კატეგორია ლურჯი კუთხე მებრძოლი საქართველოდან ლევან კირთაძე. ზონა 65 კილოგრამი და 800 გრამი. წითელი კუთხე მებრძოლი საქართველოდან მაირბეგ სულუმოვი. Килограмми да 800 грамми.
ლურჯი კუთხე მერძოი აზერბაიჯანიდან თოღრულ იბრაგიმოვი ცონა 65 კილოგრამი და 300 გრამი წითელი კუთხე მერძოი საქართველოდან ნიკა კუპრავიშვილი Zona 65 kilogrami da 300 grami. Zona 65 kilogrami da 200 grami.
Republican, Shahram Haghi. Zona samostă, 40 kg la 80 grami. Zitele Kutche, Evzoli Sakatoloda, Zuram Pivzeliani. Zona samostă, 40 kg la 80 grami.